იყო რომ თქვენთან შეხვედრა აი მოახერხეთ შეიძლება ჩვენ როიტყვი რამდენად ჩამოვედით და ნონასთან კონტაქტი მქონდა Facebook-ში თუმცა თურმე მე გამახსენა ადრეც გწოდნი ერთმანეთი და ეხლა მოახერხეთ მე მაგასაც დაველაპარაკეთ რომ მაშინვე პარასკევს დილას ჩამოდიოდით ღამე ჩამოვედით საღამოს აი საბედნიეროდ ისე მოხდა რომ მოახერხეთ პირდაპირ როგორც იტყვიან როგორც რა თქვა მე სკარაბილანა ბალ აი ესეთი რაღაც უბრალოდ მოვიდეთ აქ ჩამოსული ვართ გავჩერდებით ერთი თვე და ერთი კვირა დაახლოებით ვატარებთ ტრეინინგს მე ვატარებ ჩვენ ისეთი პროგრამა გქონდა მაგრამ შეიცვალა აი გვინდოდა დღეს შეხვედრა იმიტომ ჩვენ გვინდოდა ინტენსიურად ამ თვე და ერთი კვირის განმავლობაში ინტენსიურად შეხვედროთ რაც შეიძლება მეტ ადამიანს რომ აი გვესაუბრა ოშოზე აი ფაქტიურად ოშოს არტი ოშოს მისი მესიჯი რა იყოს ამ სოფლიოსთვის აი მე ერთად არა მარტო პრაქტიკულად იმიტომ რომ არა უკაცრავად არ მარტო თეორიულად ან რაღაც პრაქტიკულადაც რაც შეიძლება მეტი რაღაცა მომხდარიყო ერთად დამხდარიყავით და აი მედიტაციის განცდა როგორც მოხდებოდა აი ესეთი ფორმით განგვეცადა მაგრამ აი ახლა გვინდოდა დავუშვათ დღეს ლექცია შემდეგ მე გარკვეული სურათები მაქვს ჩამოტანილი და აი მედიტაციური ფერწერის გამოფენა მოგვეწყოთაც მადიტა აგრეთვე ჩაატარებდა მედიტაციას სურათებთან როგორც ხშირად ატარებს თავის ჯგუფებში ну ახლა ვერ მოახერხეთ დარბაზის შოვნა ამიტომ ცოტა გადაიწია ამ გამოფენამ მაგრამ ალბათ იქნება 10 ოქტომბრისთვის შემდეგ 4 შაბათს ისევ შევიკრიბებით იქნება ითარგმნა ძალიან კარგი წიგნი ოშოსი ოქროს ყვავილის ასე ეწოდება საიდუმლოთა საიდუმლოებათა საიდუმლო ოქროს ყვავილის საიდუმლოება და აი ამ წიგნის პრეზენტაცია იქნება შემდეგ 4 შაბათს სად იქნება? ილიას ბიბლიოთეკაში. ილიას ბიბლიოთეკაში. ილია უნის თუ ეროვნული ბიბლიოთეკაში? ლიგამუს ბიბლიოთეკაში. და მე მაგალითად გახარებული ვიქნები თუ ყველა მობრძანდებით აქ, იმიტომ რომ ნამდვილად კარგი საქმედან, კარგი და მშვენიერი საქმე გაკეთდა. თან განსაკუთრებით იმ პრეზენტაციაზე უფრო ნაკლებ ფასად შეგიძლიათ წიგნი შეიძინოთ. შემდეგ ამ შემდეგ შაბათ-კვირას მე მაქვს ტრეინინგი, უფრო პოზიტიური ფსიქოლოგიის ტრეინინგია. პოზიტიური ფსიქოლოგიის ტრეინინგია, რომელიც ჩატარდება სად არის აღმაშენების გამზირის ზევით, ხო? არ ვიცი. ზუსტად მისაბართი არ ვიცი, მაგრამ თუ ინტერესი გაქვთ, აუცილებლად მოდით, დამიკავშირდით. ტრეინინგი ღირს 200 ლარი 2 დღის განმავლობაში, 8 საათი დღეში. მაგრამ თუ ნამდვილი მაძიებელი ადამიანი, როგორც ოშომ თქვა, ყოველთვის მონახავს გზას. მართალია, თანხა ეხლა 200 ლარი არ არის. ნაკლები, მაგრამ ყოველთვის მონახავს გზას, რომ შევორდეს ამ ტრეინინგს და მე ღია ვარ ასეთი მაგალითად ასეთი მაძიებლობის მიმართ. შემდეგ შაბათ-კვირას მადიტა ჩაატარებს თავის ტრეინინგს, ეს NLP-ა, ნეიროლინგვისტიკური პროგრამირება. მან გადაცა ერთი საინტერესო მეთოდი მედიტაციის, რომელიც უშუალოდ მადიტა არჩია ამისთვის. და ამაზე მადიტა ისაუბრებს. და შემდეგ ამ ტრეინინგის როცა მადიტა ატარებს აგრეთვე შაბათ-კვირას და კვირის განმავლობაში ჩვენ შეგვიძლია შევხვდეთ სადმე თუ საშუალება იქნება და სიამოვნებით ვისაუბროთ, განვიცადოთ გარკვეული სივრცეები ჩავატარებთ გარკვეულ მეთოდებს, რომელიც ძალიან საინტერესო იქნება, არის მეთოდები და არის ტექნიკები. და აი ცოტა განსხვავდება ერთმანეთისაგან. და ახლა მოდით ვისაუბროთ, აი დავიწყოთ საუბარი იმაზე, რომ აი მადიტა როგორ შეხვდა ოშოს და როგორ მოხდა აი წიგნის
წიგნის კი აი მეთოდის გადაცემა, მისთვის ამ მედიტაციის მეთოდის გადაცემა მისთვის. You can speak about Osho. Please speak about Osho. How I met him. Yeah, how you met him. How you met him Okay. first. Yes. Gamanjovat. I have no idea what he said. He announced my training, right? Yes, I did. He went- მე არ ვიციო რა ილაპარაკა ახლა მაგნომო, მაგრამ ალბათ წარადგინა ჩემი ტრეინინგიო. It's great. It's a training about learning to use the mind in a helpful way. რომ გამოიყენო გონება ხელშესაწყობად, ხელშესაწყობი გზით. To use the mind so that you can really use your intelligence for creativity, health, and more joy. რომ თქვენი გონება გამოიყენოთ სიხარულისთვის, თქვენი შემოქმედებისთვის. See, when I came to know Osho, I was about your age, a little bit, 27, 26. დაახლოებით თქვენი ასაკის, უფრო 26-27 წლის ვიყავი, როცა ოშოს შევხვდი. And at the time, I had studied psychology and pedagogics. ფსიქოლოგია და პედაგოგიკას სწავლობდი. And then I got a job at the Frankfurt University. We developed the role of the teacher in a new way. What is a teacher? What is a good teacher? And projects we developed. ფრანკფურტის უნივერსიტეტში ვსწავლობდი და ვსწავლობდი პედაგოგიკას, რომ რა არის მასწავლებელი, რა არის კარგი მასწავლებელი და აი მისი მეთოდიკა. And I was very active in the student movement and in the feminist movement. ამ სტუდენტურ მოძრაობის დროს ძალიან აქტიური ვიყავიო. feminist movement, როგორ ითარგმნებთ? feministური. You know, for women to have self-confidence without always trying to find a man to marry. ისე რომ ხალი თავდაჯერებული იყოს იმის გარეშე, რომ ყოველთვის ეძებოს მამაკაცი, რომ მასზე დაქორწინდეს. So basically I was very much identified with your mind, as I guess you are. აი ძალიან გაიგივებული ვიყავი ჩემ გონებასთან, როგორც აი თქვენ ხართ. Inquiring, analyzing, being intelligent. You know, studying. ძიებაში, ჩემს გონებაში, ჩემს ინტელიგენტობა ცოტა სხვანაირად ითარგმნება, გონიერებად ითარგმნება. And then I got the job at the university, and then I decided in my holidays to travel India. ხოდა ჩემს holidays დროს გადავწყვიტ, რომ ინდოეთში წავსულიყავი. And because I'm an independent woman, I did this alone. I wanted to travel alone. დამოუკიდებელი ქალბატონი ბრძანდებოდი, ამიტომ მარტო გადავწყვიტე გასვლა. And you can imagine being into the feminist movement. I was not into a guru. ხოდა არავითარი გურუ არ მიზიდავდა როგორც ასეთი. Yeah. So on my journey through India, I visited Pune. I visited a friend whom I respected very much. და ინდოეთში მოგზაურობის დროს შევიარე პუნაში, სადაც იყო მეგობარი, მეგულებოდა. მას ძალიან დიდ პატივს ვსემდი. You know, I came with my rucksack, with my jeans and my fancy clothes and ჩემი ჯინსები და ჩემი flea market clothes. ჰიპის დასასვლით. Yeah. And I mean, this was 1978, end of 1978. 78 წელი. So, and then I thought, I am here, I might as well listen to this guru, to this man they speak about so ამ დროს much. სწორედ პუნაში იყო ოშო. ახლა ვიფიქრე, აქავარ მაინც და მოდი რა მოусმენ. And of course, I came there with my very trained mind. ჩემებურად გაშალაშინებული გონება, გავარჩებული მგონება მქონდა. So I listened to him very carefully. და ძალიან ყურადღებით უსმინე. And once I started listening, I came to him every day twice. He was speaking twice in 2 hours in the morning and 2 to 3 hours in the evening.
ორჯერ ატარებდა საუბრებს, დილით 2 საათი და საღამოთ 2-3 საათი. And it was just with all my education and training and being at the university, I had never met anybody that intelligent, intriguing, fascinating as him. და როცა საუბრობდა, არასოდეს შევხვედრი ვარ აი ტერმინოლოგიით რო თქვა, რომ ასე ჭკვიანად, ასე გონიერად და ასე აი how you say Intriguing, Intriguing. fascinating. fascinating. დამაინტრიგებელი. პროვოცირებას რო ახერხებს. პროვოკატორი იყო. You see, Osho had been a professor of philosophy. ოშო იყო ფილოსოფიის პროფესორი. And after he became enlightened at the age of 21, he said, და როდესაც გასხივოსდა 21 წლის ასაკში, he somehow knew that many people with a Western mindset would come and meet him. მან იცოდა, რომ აი ბევრი დასავლეთიდან ძალიან დიდი რაოდენობის განსაკუთრებით ახალგაზრდობა So he went. შეუერთდებოდა. Yeah, they had a big library in Jabaipur, and he went there in the morning, and he was the last one to leave. ჯაბალპურში ჰქონდა ძალიან დიდი ბიბლიოთეკა და პირველი იყო, ვინც როცა აღებდნენ ბიბლიოთეკას, პირველი შედიოდა და ბოლოდ დაუვებდა. Because him being an Indian philosopher, he wanted to understand the Western mindset. მაგრამ ის როგორც ინდოეთის ფილოსოფიის მაგისტრი, მას უნდა გაეგო როგორ აზროვნება დასავლეთის გონება. He wanted to be able to transfer his message according to the Western mindset that people could understand him. მას უნდა რომ ეს თავისი მესიჯი გადაეცა ისეთი ფორმით დასავლეთის გონებისთვის, რომ ძალიან გასაგები ყოფილიყო რაც შეიძლება მეტი ადამიანისათვის. And then what he really did was to combine the Eastern attitude of philosophy with the Western. Guys, ამის სინთეზი, ამის კომბინაცია რომ მოეღვარებინა საუკეთესო გზით ჰარმონიულად დასავლეთისა და აღმოსავლეთის გაგებისა და გონების. And in his ashram, in the place where he lived and then where I was too, he combined Eastern methods with Western methods. და მის აშრამში გაუკვესა ყველაზე კარგად ამის სინთეზი. მართლაც ეს აშრამია, სადაც სინთეზირებულია აი ეს აღმოსავლეთის მედიტაცია და დასავლეთის ფსიქოთერაპია საუკეთესად და ჰარმონიული გზით. Which is meditation, all kinds of meditation techniques. ყველანაირი მედიტაციური მეთოდი And therapy. და თერაპია. Psychology. No? Psychology. So I just stayed there. იქ დავჭი. And dropped my job for a while. And სამუშაოს შევეშვი. And I really wanted to learn and be in this energy field. ნამდვილად მინდოდა რომ დავშენიყავი იმ ენერგიის ველში, აი ენერგეტიკულ ველში, რომელიც აი იქნება, როდესაც ოსტატი თავის გარშემო ქმნის ამ ენერგიაში. I did many therapy groups. I participated, and they were all about really to have a close look at yourself. Who am I? What is it actually what I'm doing with my mind? How am I actually thinking? How does my thinking influence my feeling? And then how do my feelings make me act? In what way or not act? ძალიან ბევრი ჯგუფი გავიარე იქ, როდესაც აშრამი თავაზობდა იმ მომენტში და აი როგორ განიცდი და როგორ ვაზროვნები, რას გრძნობდი და აი ჩემი გრძნობებიდან გამომდინარე, რას წყვიტავდა გონება, რომ როგორ მომოქმედა. So I learned a lot about myself. ჩემი თავის შესახებ ძალიან ბევრი გავიგე.
and became very humble. საკმაოდ თავდაბალიც გავხდი You stop believing you know what is right, really. და შევწყვიტე რომ მეფიქრა რომ ვიცოდი რა იყოს სწორი. So, but there was another quality around him. And this was one of absolute peace and relaxation. მის გვერდით, აი უამრავ ხარისხებთან ერთად იყო რაღაც განსაკუთრებული სიმშვიდე, აი მოდუნება, აი ეს. Can only explain it like that. I mean, we all know stress. Stress is a modern disease. მეტნაკლებად ყველამ ვიცით რა არის სტრესი. But in Osho's presence, there was no stress. აი ოშოს გვერდით აი ეს არ იყო. And even if you had the greatest drama going on in your life, უდიდესი დრამაც რომ ყოფილიყო იმ მომენტში თქვენ ცხოვრებაში. Relationships, parents, ურთიერთობაში, პირად ურთიერთობაში, შეყვარებულთან, მშობლებთან, ოჯახთან. Knowing what to do, not knowing what to do, the whole catastrophe. შიგნით იცი რა გააკეთო, ან არ იცი რა გააკეთო, ან მთელი ეს კატასტროფა რო ყოფილიყო. When you were sitting with Osho, it felt always like everything got aligned. აი ოშოსთან რომ დაждდებოდი და უცებ ყველაფერი აი თქვენ ჩამწკრივდა, სწორედ და კარგად. I only can describe it in his presence there was no fear. აი ასე რო შეიძლება თქვა. არავითარი შიში არ იყო აი იმის გვერდზე რო ზიხარ, უცებ თქოს აი ჩამოგჭრეს, არ არის. No fear. შიში არ არის. And I do believe this was a transmission from his state. დარწმუნებული ვარ, რომ ეს იყო სწორედ იმის გამო, მისი ენერგიის გამო. Which I think it's a state of absolute trust. Absolutely ndoba. And connectedness and oneness with existence. Այս absolutely ndoba და ერთობა სამყაროსთან. Wonderful. Schönieri. So I did decide to become his disciple. გადავწყვიტე რომ მისი მოწაფე გამხდარიყავი. Excuse me, try. გოცრაოდ. And I became Deva Maditta. და გავხდი დევა მადიტა. ოშო არ ქონდა სახელებს, რადგან ვინც მიიღებდა ინიციაციას, ზიარებას. არ ქონდა სახელებს, ვინც ალბათ Facebook-ში იცით, სურათიც არის, სადაც ოშო აძლევს მადიტას. Oh yes, I got the whole, sitting in front of him and he gave me Shaktipat. ეს მთელი ეს რიტუალი გავიარე, რომ იტყვია ზიარების, მის წინ დავჭექი და got my mala. მივიღე შაქტიპატი, შაქტიპატი ესეთი მეთოდია. ცოტა მე სხვა დროს ვისაუბროთ. ზიარების მეთოდია. ხელი დაადო აი აქ, აი ამ ადგილზე. And see, it's interesting. Osho was absolute into freedom. He said freedom is a higher value than love. ოშო იყო აბსოლუტურად თავისუფლების მომხრე და ხშირად უხსენებია, რომ თავისუფლება უფრო ღირებულია ვიდრე სიყვარული. And anyway, there is no love without freedom. და არავითარი სიყვარული თავისუფლების გარეშე არ არსებობს. Love, he said, is the base. Freedom is the base of love. თავისუფლება ეს არის საფუძველი სიყვარულის. And many of his groups also were dealing with this. და მრავალ მის ჯგუფში, აი თერაპიის ჯგუფში, სწორედ ეს იყო ამოსავალი წერტილი. See, and these names we got, they were like a reminder. ეს სახელი, რაც მივიღეთ, სწორედ ეს იყო, რომ გახსენებს აი მის შესახებ. Yes, I have a very German name, Monika Ingeborg Dickhut. ძალიან გერმანული სახელი მაქვს, მონიკა ინგებორგ დიქუდი. Now I was Deva Maditta. და ეხლა გავხდი დევა მადიტა. Which is divine madness. რაც ნიშნავს ღვთაებრივი სიგიჟე, ღვთაებრივი შეშლილი. And Osho got all excited. He gave me this Shaktipat and said,
Do you understand divine madness? ოშო მაესიმ კითხა, გაიგე? But then he explained, it doesn't mean to go all neurotic and gaga and be a pain to everybody else. No. ეს არ ნიშნავს, რომ სულ ეს აღტკინებული იყო და ეს excitement-ი კონდეს და სულ ნევრული გამოხტომები კონდეს. It means trusting enough to listen to your own inner voice. საკმარისად ენდო შენ შინაგან ხმას, And trusting your own truth რომ შენ შინაგან ჭეშმარიტებას and living it. და ეს Yeah. რო იცხოვრო, Again, freedom. ისევ თავისუფლება. Which is not against anybody. It's not against, it's for. To really live what is your truth, what is your true talent. You know, what is your path. You have to find out yourself. თავისუფლება არ არის ვიღაცისგან, არამედ რაიმესთვის. და აი თავისუფლებით უნდა ნახოთ თქვენი გზა. So that's why I stayed in his ashram then, and I had the courage to let go of my job. I knew they would give me another one later if I wanted. და სწორედ ამის გამო დავრჩი მასთან აშრამში და ვარი თქვი ჩემ სამსახურზე. And then I got trained there to be in a certain kind of therapy. ვისწავლე გარკვეული თერაპია. But first it was just a self-experience group. პირადი განცდის გრუპა იყო, self-experience პირადი განცდის გრუპა, Was ჯგუფი. 3 months. 3 თვის მანძილზე. And then another 3 months. 3 თვის მანძილზე და შემდეგ კიდე 3 თვე. And it was designed by Osho and guided by a hypnotherapist. და ეს ყველა ჯგუფი ფაქტიურად იყო ჩამოყალიბებული, შექმნილი ოშოს მიერ. ფაქტიურად სხვადასხვა თერაპისტები უძღვებოდნენ და ყველაფერი მოდიოდა ოშოსგან. And it was called dehypnotherapy. და მას ქვიოდა დიჰიპნოთერაპია. Presupposing that we are walking around in a hypnotized state all the time. რომ ამის ბაზისი ის იყო, რომ ჩვენ ისედაც დავდივართ დაჰიპნოზებულები ტრანსში მთელი ცხოვრების მანძილზე. It's an interesting thought. You don't need a hypnotist to put you into trance, you need one to take you out. თქვენ არ გჭირდებათ ჰიპნოტიზიორი, რომ ჩაგაგდოთ ტრანსში, თქვენ გჭირდებათ ადამიანი, რომელიც გამოგიყვანთ ამ ტრანსიდან. Means, so often you know that you wake up in the morning, ხშირად იცით, instead of saying, oh, nice, I'm still alive, welcome day, გაიგრძელდა და თქვენ, ოჰ, ჯერჯერობით ცოცხალი ვარ კიდევ. you think of the test you have to write. Oh my God, am I prepared? თორე იწყებთ ფიქს, რომ აი ეს უნდა გავაკეთო, ეს ტესტი უნდა დავწერო. No? And you start a heavy worry trance. Oh my God, oh my God. და უკვე ეს ტრანსი იწყებს ზემოქმედებას. Yeah? Or at the moment money is short, you need to have some extra work. Will I find a job? I cannot pay my rent, you ამ know? ფულზე იწყებთ ნერვიულობას, ეს შემოსავალზე იწყებთ ნერვიულობას. Another worry trance. შემდეგი ტრანსი. Then comes the test, შემდეგ ტესტი მოდის. and maybe you even fail it. შეიძლება ჩავარდე კიდეც. And then you drop into another trance which you had anyway. და ჩავარდე მაინც ტრანსში რჩები. It's a favorite one amongst us humans. ჩვენ თაყოიც მაინც ხლა ადამიანები ვართ და ადამიანურია. I'm not good enough. I'm just not good enough. რომ მე შენ თავს რა, არა ვარ მომზადებული, არა ვარ კარგი, საკმარისად კარგი ამისთვის. Anybody knows that? Whatever variations it takes, you know? რა ვარიაციაც არ უნდა მიიღოს ამათ. Not pretty enough, არა ვარ კარგი, არა ვარ ლამაზი, not smart enough, არა ვარ ჭკვიანი, არა ვარ გამჭრიახი, not quick enough.
არა ვარ საკმარისად სწრაფი. Too lazy anyway, და ძალიან ზარმაცი ვარ. and unattractive I am. And too old. This comes a bit later. Or I have to, other people are more important than me. I always have to be available for others. Which is the deal, in order that they love me, of course. I'm talking about beliefs. Do you recognize any of that? Yeah. See? And every belief you are identified with, every idea. It's a solid self-hypnosis. Self-hypnosis. საკუთარი თავის hypnosis, თვით hypnosis. And let's say you had a mother who was a bit of a anxious woman, a little bit afraid. და ყავდა დედა, შეიძლება რომ ცოტა შეშინებული იყო. And so she was a bit uptight. When you are a girl, no? Make yourself pretty, and take care, don't get too fat. So it was a be better in school. And on top of it, a father who is also anxious man. And then out of this becomes very strict. Because he wants you to have a better life, of course, a good life. So there are no fun, there are tense, parents tense. And you end up believing, more effort, I'm not good enough, I don't make it. Yes? Anybody knows this sometimes? I just don't make it, not yet. Yeah. So gets no but. Yeah. Yeah. Not lovable. Comes then when you are after puberty and the whole game between men and women starts to find a partner. So, and Osho said, and this was that basically behind every fear is the fear of not surviving. And it's totally irrational. Maybe you are by now 30 years old. Your boyfriend leaves you. Terrible. And behind is the fear I don't make it. Without this relationship, not without a relationship anyway, not. So this first therapy I learned was dehypnosis to help us to come back to our true being. Without this continuous fear to make a mistake, I must never make a mistake. I must be perfect. My culture, us Germans, God, we have a perfectionist trip. Gives us so much stress, I'm she's garish. მე გერმანელი ვარ და გერმანელებს ყველა ნაციას თავისი პრობლემები აქვს, გარკვეული, მაგრამ მეტნაკლებად მაინც ერთია. აი ეს სრულყოფილი უნდა ვიყო ეგ გერმანელებსაც ძალიან კარგად. გამჟდარი, უნდა ვიყო სრულყოფილი. ქართველებსაც აქვს. Now it's interesting, there are cultural beliefs, cultural attitudes, no?
და ეს ეთნო-კულტურული განპირობებები მაინც მეტნაკლებად საერთოა. Nevertheless, hypnosis. და მაინც ჰიპნოზია, მაინც ტრანსია. Okay. You got the idea? I mean, for us Germans, I can explain, life is dangerous. We believe life is dangerous. ჩვენ გერმანელებს გვწამს, რომ ცხოვრება არის სახიფათო. Have to stay in control. ამიტომ შენ სულ კონტროლში უნდა იყო. And I have to do it good. კარგად უნდა ვაკეთო ეს. I have to be good and brilliant all the time. და კარგი და ბრილიანტი უნდა ვიყო ყოველთვის. Now imagine that. These stupid Germans, small country in the middle of Europe, start 2 world wars. წარმოიდგინე ახლა გერმანელები ეს ბრიტული გერმანელები პატარა ქვეყანა ევროპის შუაში და ორჯერ დაიწყეს ომი. Lose them both. და ორივე წააგეს. Thank God, is all I can say. მადლობა ღმერთს. But 10 years after the war, Germany looks as if they had won the war. მაგრამ 10 წლის შემდეგ უკვე They are better off than all the other European countries. And why? 10 წლის შემდეგ უკვე ისე გამოიყურებიან ისეთ ქვეყანა თითქოს ყველაფერი მოიგეს, ომები მოიგეს. Because they have this self-hypnosis, life is dangerous. იმიტომ რომ აი სწორედ აი ამ ტრანსის გამო მაგ ეს ტრანსი რომ აი ეს I have to be perfect. ცხოვრება სახიფათოა, უნდა ვიყო სრულყოფილი. I have to be perfect and strong and in control all the time. სრულყოფილი და ყოველთვის კონტროლში უნდა ვიყო. And to create security. და უსაფრთხოება შევქმნა ჩემს ირგვლივ. You wouldn't believe how many insurances we all have. რამდენი დაზღვევები აქვს, ვერ წარმოიდგენთ გერმანიაში. It was very funny. When Magno moved with me to Germany after we left India, ჩემზე ამბობს ახლა. როესაც ინდოეთში გავიცანი და მე ახლა ვარ გერმანიაში და გერმანიაში როს გავედი. I said, listen, you need a good insurance. და მეუბნება რომ დაზღვევა გინდა. Good doctors and hospitals are expensive. და იმიტომ რომ ეს ჰოსპიტალი და ექიმები არიან ძალიან ძვირი. And he said, Madita, I thought you love me. მე გონა გიყვარდი. Do you wish that I get sick? I said, რა გინდა no. კაცო? ავად გინდა გავხდე? So I think in the Georgian frame of mind, you are not making insurances all the time, do you? Insurance would აი ქართულ გაგებაში რომ აი ეს მუდმივად დაზღვევა კონდეს ეს არ არის. So this was then my first long training in dehypnosis, where we really explored what are all the beliefs I cultivate. Helpful one, not helpful ones. და სწორედ ეს რომ დამხმარე ან არა დამხმარე და ეს რწმენა რომ რწმენა რა უნდა გაჯერებული ჩვენში. Many are not helpful. და ბევრია არ დამხმარე. So I became a group leader in that. და გავხდი ჯგუფის ლიდერი სწორედ აი ამაში. And so later on, when I had practiced for quite some years that, და რამდენიმე წლის განმავლობაში როცა ვატარებდი ამას, I learned about NLP. და შემდეგ ვისწავლე NLP. Anybody of you knows this? Yeah. And I use NLP as a spiritual tool. და NLP-ს ვიყენებ როგორც სულიერი საშუალება, სულიერი მეთოდი, სულიერი ხერხი. As a tool to learn, again, to dehypnotize yourself, to get de-identified. საშუალება რომ ისევ დაუბრუნდე შევთავს, რომ გამოხვიდე ამ გაიგივებიდან. And then do what works. და შემდეგ აკეთო ის, რაც მუშაობს. Yeah. So I know NLP is used by people who sell cars. NLP საკმაოდ ცნობილია, იყედებენ აი მაგალითად ბიზნესში, ვინც მანქანას ყიდის, ან საერთოდ რაიმის გაყიდვა რო გინდა. What do they want? Sell more cars. They use it for that. უფრო მეტად რო გააკეთონ, უფრო მეტი ბიზნესი რო გააკეთონ. Develop a mindset that really seduces people to happily buy the cars. უბრალოდ დაგაჯერებენ, რომ ეს მანქანა უნდა იყიდო.
in my trainings, then I learned all of that then in America, not anymore in Sanyas. და შემდეგ კიდე გავიარე ერთი ტრეინინგი ამერიკის შეერთებულ შტატებში. There were some admirals from the American army. არმიის ოფიცრები იყვნენ. I guess they used it to make their soldiers happy soldiers. So that თავისი ჯარისკაცები გაებედნიერებინათ, ამისთვის იყენებდნენ. Happily fight for Vietnam in Vietnam, so not a good idea. რო ებრძოლათ ვიეტნამში. Yeah, because it is all about using the mind in a way that you want to use it. და ეს ყველაფერი იმაზეა, რომ გამოიყენო გონება იმ საშუალებით, აი როგორც თავისი მთელი პოტენციით, როგორც გინდა რომ გამოიყენო. So I did all the trainings, went back into Oshos ashram. ეს ტრეინინგი დავბრუნდი ისევ ოსოში ასრამში. And did long trainings NLP for meditation. და შემდეგ უკვე გავიარე გრძელი ტრეინინგი NLP მედიტაციისთვის. Hypnosis for meditation. ჰიპნოზი მედიტაციისთვის. Which is all again and again to learn to get out of your self-trance, your fog. და ისევ ამის თავარი მიზეზი იყო, რომ გამოსულიყავით აი ამ ტრანსიდან. Come into the moment. მომენტში რო ვიყო. Get de-identified. გამოსულიყავით გაიგივებიდან. Look what is really happening at the moment. რამდენად რეალურად შეგვეხედა რა ხდება ამ მომენტში. And for this you need to be present. და ამისთვის აუცილებელია აქ და აქ აწყოში ყოფნა. And that's what a meditation is all about. ეს რაც არის მედიტაციის შესახებ. You can only be intelligent in the moment. შეიძლება მხოლოდ გონიერი იყო მომენტში. You can only relax in the moment. მოდუნდე მხოლოდ მომენტში. Yeah, and the only reality you have is this moment. და მხოლოდ რეალობა რაც ჩვენ გვაქვს, ეს არის ეს მომენტი. I mean, this is such a profane and profound realization. ეს არის ძალიან ღრმა და რაფინირებული თუ შეიძლება გაშალაშინებული რეალიზაცია. Where the body is, there is the life. და ცხეულია იქაა სიცოცხლე. Nowhere else. და არა სადმე. So your life and my life is this now. თქვენი ცხოვრება, ჩემი ცხოვრება აქ არის ახლა. And here we act. და ამითი აქედან მოქმედებთ. So I use NLP in a way to as a practical application of Osho's message. Აქტიურად NLP-ს ვიყენებთ როგორც პრაქტიკულ აპლიკაციას, პრაქტიკულ საშუალებას მედიტაციისთვის, ოშოს მესიჯისთვის. To live a life in consciousness. რომ იცხოვრო ცხოვრება. And this is actually Osho's message, and this is his contribution. I think he is the only spiritual master I have heard of and know. He said it so explicit. ეს განსაკუთრებით მისი ღვაწლია, ოშოს ღვაწლია სამყაროში, ეს მისი მესიჯია. ეს არის მხოლოდ სულიერი ოსტატი, ვინც ესეთი ფორმით გამოხატა. To live a life in celebration. რომ იცხოვრო ცხოვრება დღესასწაულში. He says life is not a problem to be solved, is a mystery to be lived. ცხოვრება არ არის პრობლემა, რომ გადაწყვიტო, ეს არის მისტერია, რომ იცხოვრო. And this was also what fascinated me in being with him. ეს იყო აი ერთ-ერთი დიდი ნაწილი, რამ განსაკუთრებით დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე რომ ყოფილიყავი მასთან. He was teaching us to see the poetry of life. ცხოვრების პოეზია დაგვენახა. And the humor. და იუმორი. You know, it's weird and wonderful. Weird. შვენიერია და უცნაური.
So, and it has no obligation to fulfill our expectations. მას არ So, he was teaching us to trust in yourself, to trust in your own life. ნუ ის გვასწავლიდა ჩვენ რომ შენ დო შენ ცხოვრებას და შენ თავს. And to live it as fully and totally as you possibly can. და ისე ტოტალურად და მთლიანად იცხოვრო როგორც შეგიძლია. You know, and trust it. და ენდო. And there is trust or there is fear. With fear there is no trust. თუ შიში გაქვთ, მაშინ ნდობა არ იქნება. სადაც ნდობა იქ შიში არ არის. And learn to enjoy it. და ამიტომ რომ დატკბე. So, are you enjoying yourself? ვებით. Ach so, yeah. Oh, because I'm a trained hypnotherapist. I was then by then and an NLP trainer. ჰიპნოთერაპიის მასწავლებელი ვარ. I got, how can I say this, the honor and the trust by him to develop the last meditation that we received from him. То მისგან მივიღე ბოლო მედიტაცია, რაც მან მოგცა ჩვენ. It has an, well, the short form is talking to your body mind. მოკლე ფორმითა საუბარი სხეულთან და გონებასთან. And you know, Osho was very practical. It came actually to life, let's say, 3-4 months before he died, before he left the body. ეს მოხდა 4 თვით ადრე, ვიდრე სხეულს დატოვებდა. And he was always good for fun, you know. He was standing on this podium and he was shaking his arms and dancing with us. სიხარულისთვის, ცეკვისთვის ასეთი ყოველთვის ესეთი ფორმით გამოდიოდა თავის ლექციაზე, ვისაც გაქვს ნანახი, რო აი. But the man obviously wasn't ill, wasn't well. მაგრამ თვითონ უკვე არ იყო ფიზიკურად კარგად. So one of these days he came back to his room and his shoulders were hurting. და ერთ დღეს მოვიდა და მხარი ტკიოდა. And he remembered that he had read a book of Chinese Tibetan wisdom. და მას გაახსენდა, რომ მან წაიკითხა ჩინური, ტიბეტური სიბრძნე ერთი ძველი წიგნი, talking to the body. რომელსაც ქვიოდა საუბარი სხეულთან. And so he said to his shoulders, drop the pain. და უთხრა თავის მხარს, რომ მოიცილე ტკივილი. And see, the unconscious mind is literal. აი ლიტერატურულია ქვეცნობიერი გონება. So next day the pain was down here. შემდეგ დღეს ტკივილი აქ იყო. He says, strange, there isn't even the joint, you know. და აქ ფაქტიურად ძნელია რომ რამე გეტკინოს, ხო არ იყო. აქ კიდე შეიძლება რომ მაინც გადაბმაა და აქ არაფერი, მაგრამ აქ იყო. Oh, when this works we make a group out of it. ო, მაგრამ რადგან ამან იმუშაო, ამიტომ ამაზე გავაკეთებთ ჯგუფს. He said, drop the pain. გადააგდე. მოიცილე ტკივილი. Next day it was in his legs. შემდეგ დღეს მის ფეხში იყო. And then he said, now we do a group. და შემდეგ უკვე ჩამოაყალიბა ჯგუფი. He wanted us to find this book, Tibetan wisdom, Chinese. და მას უნდოდა რომ გვეპოვე ეს წიგნი in the library. ბიბლიოთეკაში. And he wanted that this meditation contains hypnosis. და მას უნდოდა რომ ეს მედიტაცია, ეს მედიტაციური ჯგუფი მოიცავდეს ჰიპნოზს. So and he wanted that a woman leads it. Interesting, no? და მას უნდოდა რომ ქალი ყოფილიყო ამ მედიტაციის ლიდერი. We didn't find the book in his library. წიგნი ვერ ვიპოვეთ. So I wrote him a letter about different trance techniques that I know. და მას მივწერე წერილი სხვადასხვა მედიტაციის
ტრანს ტექნიკებით, ჰიპნოზის ტექნიკებით, რომელიც შეიძლებოდა არჩეულიყო, რამდენიმე ტექნიკა იყო. And he liked one, და ერთი მას especially. მოეწონა If you know NLP, the 6-step reframe he liked, you know it? და 6 reframe, how you say it, ჩარჩოს Give your შეცვლა, thinking შენ ჩარჩო რო შეცვალ, აზროვნების ჩარჩო რო შეიცვალოს, 6 მეთოდი, 6 საფეხური არსებობს ასეთი ჰიპნოზში. Yeah. And then, sorry. He gave me a structure how this meditation should be built up. და მან მომცა სტრუქტურა ეს მედიტაციური ჯგუფი როგორ უნდა ყოფილიყო. And he gave me 2 sentences that should be said in every meditation. და მან მომცა 2 გამონათქვამი, რომელიც უნდა ნათქვამი ყოფილიყო ყოველ მედიტაციაში. And again, this is a lot about Osho's approach and Osho's message, which is, he says, people need to be taught to be friends with themselves. ადამიანს უნდა გავახსენოთ, უნდა ვასწავლოთ, უნდა უთხრათ, რომ ის დაუმეგობრდეს თავის თავს. So I tell you these 2 sentences because they're beautiful. და ეს ამ 2 გამონათქვამს გეტყვით. So in this meditation, you say to your body, ამ მედიტაციაში თქვენ ეუბნებით თქვენ თავს, I want to come closer and be a friend. თქვენ ეუბნებით თქვენ სხეულს, რომ მე მინდა დაგიახლოვდე და გავხდე მეგობარი. I never thought about it that you have been working for me all these years. მე არასოდეს მიფიქრია, მაგრამ შენ მუშაობდი მთელი ეს წლები ჩემზე And I have never thanked you. და არასოდეს მადლობა არ გადამიხდიე. So it's all about saying thank you to your body. და სულ ეს იმაზეა, რომ შენ იყო მადლიერი, მადლობა უთხრათ თქვენ სხეულს. Because he said the body is absolutely miraculous. იმიტომ რომ ის მან თქვა, რომ სხეული არის სასწაული. And the second sentence is also very important. Your understanding is deepening that your body, your mind and your soul are one phenomenon. როცა უფრო გაგება გაღრმავდებოდა, შემდეგ უკვე შეიძლება შემდეგი გამონათქვამის დაემატოს, რომ სხეული, გონება და სული არის ერთი. So what you do to your body infects the mind. ის რასაც სხეულზე აკეთებს, ახდენს გავლენას გონებაზე. A lot of alcohol you put into the body through your mouth. ალკოჰოლს დალებთ ბევრს. Does something to the mind. რაღაცას უზამს გონებას. A lot of worrying ბევრს ინერვიულებ, gives you a back pain, gives you a headache, does something. ბევრს ინერვიულებთ, მოგცემს თავის ტკივილს, ან ზურგის ტკივილს. So he taught us celebration of life. მან გითხრა ზეიმი სიცოცხლის. And he said the closest life comes to you is in your own body. ყველაზე ახლოს შენთან ცხოვრება მოდის სხეულის საშუალებით. Celebration of the body. სხეულის დღესასწაულით. Osho loved the body. ოშოს უყვარდა სხეული. Said the body is simply marvelous. სხეული არის სასწაული ნამდვილი. And when you take care of your mind, take care of your body, you have a happy soul. როდესაც იზრუნებთ გონებაზე და იზრუნებთ სხეულზე, თქვენ გიქნებოთ ბევრი, თქვენ გეყოლებათ ბედნიერი სული. Okay. ეხლა ძალიან რა დავიტვირთოთ, ეხლა ბევრი გავაკეთებთ. გარდა ამისა, რაც მინდა ვთქვა, ეხლა აი ესე. ეხლა რაც მინდა ვთქვა, ეხლა ერთი ძალიან კარგი გამონათქვამი ქონდა ოშოს. ალბათ იცით, ძალიან აი დღესასწაულზე საუბრობდა, მადიტა იყენებს თავის NLP-ში ბევრ სიცილს. და ასეთი გამოთქმია, როცა ადამიანები ჩვენ ერთად ვიცინივართ, ხომ? აი ოშო თქვა, როდესაც ადამიანები ერთად იცინივართ, ისინი აზიარებენ ერთმანეთთან ღვთაებრივ შამპანურს. აი თქოს ღვთაებრივ შამპანურს სვამთ ერთად. და ამიტომ ეხლა ძალიან დიდი თეორიული რო არ გამოგვივიდეს და ძალიან დიდი თეორიული ნაწილი, ამიტომ მარტო ცოტა ეხლა არა მარტო ინტელექტუალურად, არამედ ჩვენ ემოციებზეც უნდა ვიზრუნოთ. და ამიტომ ახლა დაპირებული ვარ რომ რაღაცას
მაშინ იცით რომ ეხლა ვატარებთ პოზიტიური ფსიქოლოგიის ტრეინინგს, რასაც ერთ-ერთი დიდი ნაწილი არის სიცილი. აგერ კიდეც მითხრეს რომ აი თურმე შემდეგ პარასკევს უნდა გამოვიდე ღიმილის სოფლიო დღეა სიცილის სოფლიო. ამიტომ მინდა ეხლა განვიმუხტოთ ჩვენ და განმუხტვისთვის, რადგან აემდენი ვარ. რადგან მინდა განვიმუხტოთ ცოტა. კარგი იქნება. სხვათა შორის ეხლა ალბათ იცით რომ არიან მეცნიერები და ერთი ძალიან კარგი მეცნიერია, საინტერესო ადამიანი. ასეთი ადამიანი მას ქვია გრეგ ბრენდონ და არის დიპაკ ჩოპრა, რომელიც მეცნიერებას და კავშირში აი ცდილობს სულიერება და მეცნიერება დააკავშიროს და არის ასეთი გრეგ ბრენდონი და მან სხვათა შორის ჩაატარა ასეთი გამოცდა ამერიკის ჯარში, რომ როდესაც ერთ ოთახში იყო პიროვნება, მეორე ოთახში იყო მისი DNA. აღებული იყო თმა ან ფრჩხილი ან ნებისმიერ რაღაცა. როდესაც ის კარგ ხასიათზე იყო, მისი DNA იცით ხო, გენი. ფართოვდებოდა. წარმოიდგინეთ, როდესაც კარგ ხასიათზე ხარ, თქვენ DNA ფართოვდება. როდესაც იყო მოწყენილი, იკუმშებოდა. შემდეგ და საინტერესო მომენტი იყო კიდევ ის, რომ როგორც კი ის ამ ხასიათზე იყო, არავითარი წამი არ გადიოდა მის DNA-დან. მაშინ ესახდებოდა. შემდეგ ეს DNA, მისი ფრჩხილი, მისი თმა 50 მილის მანძილზე მოაცილეს მას. ეს წარმოიდგინეთ, პიროვნება აქ არის და 50 მილში არის მისი ფრჩხილი, მისი თმა. როგორც კარგ ხასიათზე იყო, მაშინვე ყოველგვარი წამის გარშე ფართოვდებოდა და როგორც ხასიათზე იკუმშებოდა. და აი სწორედ აი ამ გამოკვლევით მივხვდა ამ ხელა ველი არსებობს, რომელიც არის დროისა და სივრცის მიღმა, უკვე მეცნიერულად ამფრთელი და სხვა რა უნდა იფიქრო. და თქვა რომ დაახლოებით ერთი ადამიანი როცა ბედნიერია, დაახლოებით 100 ადამიანზე ახდენს გავლენას. ეხლა წარმოიდგინეთ, ჩვენ რო ეხლა გავბედნიერდეთ სუყელა. გავბედნიერდეთ და გავიხაროთ. რამხელა გავლენას მოხდეთ. ეხლა თბილისში შევძენს უზარმაზარ სიამოვნეს თავს. ამიტომ ეხლა რა უნდა გავაკეთოთ? და უნდა გავიცინოთ რა უნდა. ხოდა. ასაგებია. არ არის ზოგიერთისთვის ადვილია, ზოგიერთისთვის არ არის ადვილი. მე გირჩევთ რომ ეს გავაკეთოთ სულ წუთ ნახევარი, 2 წუთი. და ამით თქვენც კარგად იქნებით და ჩვენც ერთად ღვთაებრივ შამპანურს დავლებთ. შემდეგ გავაგრძელებთ სერიოზულ ლექციას. მაგრამ მანამდე ცოტა არასერიოზული არ მიხარ ბატონო. ხოდა, ამიტომ აი რამდენი გარბის. შეიძლება ჩამპანიური. ასაგებია. სულ 1 წუთის მანძილზე თქვენ ნებადართეთ თქვენ თავს თუ მოდუნდებით შინაგანად ღიმილი ყოველთვის იქ არის. ჩვენი სერიოზულობა რთული ღიმილი გაცილებით ადვილია. ხოდა. ამიტომ არაფერი სირთულეს არ გეუბნები. I am speaking about Go ahead. positivity of laughter. უბრალოდ მოდუნდით. და ერთ-ერთი ძირითადი ის არის რომ რაზე გავიცინო. ამას არ არის. პირიქით. რაზე უნდა იყოს სერიოზული, ესეც შეიძლება ადამიანმა დასვას, ხო? ცხოვრება ასეთი მშვენიერია. ამიტომ ძალიან გთხოვთ ეხლა ღრმა ჩაისუნთქეთ. გამოისუნთქეთ.
ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ნაზიანებისაც ეხლა დაუბრუნდეთ სერიოზულ თემებს. ეხლა სიაოვნებით თუ შეკითხვები გაქვთ, ანუ როგორ მოგვაწოდებთ ან დამოვდეთ ან მოგვაწოდეთ სადმე ფურცელზე ნაწერი როგორც გნებავთ ისმენთ ერთი ნავიცი ნახევარ საათი 1 საათი შეიძლება ვისაუბროთ. It's a certificate. It's a NLP practitioner training. ტრეინინგი არის NLP პრაქტიკოსის ტრეინინგი. I am a trainer of the oldest, most renowned NLP society. I say that. I like to say that. მე ვარ ყველაზე ერთ-ერთი უძველესი საზოგადოების NLP საზოგადოების წევრი. And it goes till the 4th of November. 4 დაიწყება 10 ოქტომბერზე და not 4 end of October. End of October. It's whole weekends and in the week always from 6 to 10:30. How you lead course, I don't know. I think this is a bit too much now. I make you aware of your programs. ეხლა რო ვისაუბროთ დაწვრილებით ის აი კურსი რაც მოიცავს ძალიან And the ones which are not helpful you learn to change. No, I ვისწავლეთ აი ადამიანის მოდელის შესახებ და ის რა პროგრამებიც აქვს ადამიანის წადებული გონებაში მიცვლება. See only that much. NLP is such a dry name. It's terrible. ძალიან მშრალი სახელია NLP. But it describes our life. ჯერ წახვიდეთ კიდე გავიცინებთ. I say don't go, someone goes. Yeah. They think they finish after that. It's absolutely normal. Yeah. Like N stands for nerves, neurons, nerves. Why is that never know? Like at this moment you look at Magno and me with the nerves of your eyes, yes? Maybe you don't do something. Yeah. So and then Am მომენტში აი როცა ვიყურებთ მე. You see something and hear something else. ჩვენ გესმით ჩვენი. Then it goes into your brain, to your inner programs. ჩვენ შინაგან პროგრამას შედის. And we are editing all the time, yeah? No, ყოველთვის edit-ს უკეთებ. Filter out. You think this is Filter out. This is Filter out უფრო ჩვენგან მიღებულ ყოველგვარ ინფორმაციას. You think this is relevant, not relevant, მნიშვნელოვანი არა, მნიშვნელოვანი. interesting, boring. კარგი არ ვარ Yeah. მისაღები არა მისაღები. And then you speak to yourself. და შენ თავს ელაპარაკები. According to your program, and if you like it in your programs, და შენ თავს თუ ელაპარაკები და ეს პროგრამას. you book the course or you don't. ამითი წყვიტავ შენ ეს ჯგუფი გაიარო თუ არ გაიარო. You like this evening or you don't. ან ეს ჯგუფი მოგეწონა, ეს საღამო მოგეწონა, ან არ მოგეწონა. Okay? And these programs are learned. და ეს პროგრამირება ამ პროგრამას ისწავლი. So they can be changed. და მასში შეცვლა შეიძლება. And for this I know many different trance techniques. და ამისთვის ვიცი ბევრი სხვა ტრანს მეთოდი, ტრანს ტექნიკა. Which you will learn to use for yourself. და რომელსაც ისწავლი რომ გამოიყენო თქვენ თავისთვის. And also in coaching another person. რომ და აგრეთვე დაეხმარო სხვას. Coaching-ი რო გაუკეთო სხვას. Yeah? Did this Question. როცა ფერსი ისე თქვით ჰიპნოზი როგორც ნერვიულურ და შეშორი ხან მე სიცილით თქვით და ჰიპნოზება და რა განსხვავება ამ სიცილით და სულ კაც ხასიათზე ყოფის თქვით და ჰიპნოზებასა და ნამდვილ ბედნიერებას შორის.
გავშინჯერტი რა გასხოვება. ეხლა it's question about me that this is Please, also yeah, please. it's also kind of self hypnosis. You hypnotize you basically you hypnotize yourself through laughter, and what is this kind laughter and what is real happiness. By the way, he explained NLP, laughter is part also of this NLP training because it's the greatest tool to get this identified. When you feel all sorry about yourself, poor me, and you suddenly laugh, think, oh my God, what a drama. But please. Realuri bedniereba, ეს რა საინტერესო შეკითხვა. Realuri, what is real happiness? ხო, realuri bedniereba? Happiness is state, man. ხო, მდგომარეობა, ხო, განცდა. ეს არ არის დამოკიდებული შე რა გაკან, რა გაკ, ვინ ახარ, რაფერი ხარ, მოხუცი ხარ, ბერი ხარ, ვინ ახარ, ხო? ესეთი განცდა. ეს არის აბსოლუტურად ძალიან სუბიექტური შინაგანი განცდა. ეხლა უკვე აი ოშომ რატომ მოგცა ამდენი მეთოდი და თვითონაც ასე რატო ხმარობდა ასე ხშირად ხუმრობებს, ანეკდოტებს და მან გვითხრა რომ რეალური ენერგია სიცილის მოდის სულიდან. ხო და ფაქტიურად ჩვენ ცხოვრებაში აღარა გვაქვს ისეთი აქტი, ისეთი მოქმედება, ისეთი გამოვლინება რომ დაუკავშირდეს სულს ასე მარტივად, ასე ბუნებრივი საშუალებით. ესე რომელიც არის ეხლა მე რო ვატარებ ტრეინინგს დავუშვათ რომ აი გაიცინეთ ეხლა დავუშვათ არ გეცინება და გაიცინოთ. საერთაშორის ეგეც ნახეს რომ სხეული ვერ ანსხვავებს სიცილი ბუნებრივია თუ სიცილი არის ხელოვნური და მაინც გამოყოფს იმ დადებით და კარგ ელემენტებს, რომელიც ეხმარება სხეულს, რომელიც ხდის გონებას გამჭრიახს და რომელსაც აძლიერებს გულს. მაინც გამოყოფს. ამისთვის ხო მაინც უამრავ რაღაცას ვაკეთებთ ხელოვნურად, ხო? რომ გავაძლიეროთ სხეულიც, გონებაც, გულიც. და ადამიანში უკვე არის ეს მეთოდი, არის ეს ჩადებული და გამოიყენ მაინც განაის როდესაც დაუშვათ რამე მედიცინა, რამე ტაბლეტს ვიღებთ, რამე მიდივართ აფთიაქში, მაინც ხო რომ გავეჯამს, რომ რაღაც მეთოდს ხმარობთ. ესეც ხო შეიძლება ასე თქვას, არა ხელოვნური შეიძლება დავარქვათ. მაგრამ ადამიანში უკვე არის ეს. უკვე ადამიანში არის ეს და აი ეს მეთოდის გამოყენებას ვასწავლი სწორედ ტრეინინგზე. რა განსხვავება ამის აი ეს რომ დავუშვათ რეალური ბედნიერება, აი რეალური ბედნიერების განცდა რო გაქვს სიცილი შეიძლება იყოს როგორც მეთოდი, რომ მიაღწიო ამ მდგომარეობას. სიცილი შეიძლება მიაღწიო ამ მდგომარეობას. კი არა, ოშომ თქვა, რომ გასხივოსნებაც მაგალითად შეიძლება მიიღწიეს სიცილის საშუალებით. დღეში 1 საათი თუ იცინი ხართ, მაშინ მედიტაციას აღარ გჭირდებათ, შეიძლება ისე გასხივოსნეთ. ხო და I said that if you laugh 1 hour. ხო და ეხლა რა განსხვავება რეალურ ბედნიერებას შორის. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ სერიოზულად აღვიქვამთ ჩვენ რაღაცას. ჩვენ როცა ცუდ ხასიათზე ვარ. აი ახლა ადამიანს დაუშვათ ეჭვი ვეყარა. ეს ხო ხელოვნური სიცილი რამდენი მომისმენია ტრეინინგზე და ჩვენ ნამდვილი სიცილი გვინდა. თქვენ როცა ცუდ ხასიათზე ხართ, ოჩეც მეჭვი შეგპარებიათ? კაცო, ეს ნაღდია. იქნებ არ არის ნაღდი, ჩემი დეპრესია. ეგრევე იცით რომ ნაღდია, ხო? აი ზუსტად ესია, რა ამ დადებითში გეპარებათ ეჭვი. რა ამ დადებითში გეპარებათ ეჭვი. აი მაშინ შეგვეყარეს ეჭვი, როცა რა გიმძის რა და დეპრესირებული ვარ, სტრესში ვარ. აი მდგომარეობებში შეგვეყაროს ეჭვი. და თუ რამე არის დადებითი და თუ არ არის კარგი, ეს უნდა განიცადოს. სიცილი არის ერთადერთი მოქმედება, რომელიც გაძლევთ მაშვინვე ანაზღაურებას. ცრემლებიც იძლევიან, მაგრამ ის სხვა არის. გაიცინებთ, ხვალ კი არ იგზნოთ თავს კარგად. მაშინვე იგზნოთ თავს კარგად. ეგრე არ იყავით, ვიღავებით. აი, ზუსტად ასე, აი ეს დადებითი თვისება აქვს სიცილს. არის სუფთა ადამიანური. ძალიან სერიოზულადაც ნუ იქნებით,
ოშომ თქვა მაგალითად, რომ თელ ჩემი სწავლება რა არის? სიცოცხლე, სიყვარული, სიცილი. და აი მედიტაცია შეიცავს ამ სამს. როცა ადამიანს გინდა სერიოზულად დაელაპარაკო და ადამიანი გეკითხება, აი რა არის მედიტაცია, რას ნიშნავს, ხო? გაიცინე მასთან 5-10 წუთი. შეიძლება 5-10 წუთი ესაუბრო და აუხსნა რომ ეს მედიტაცია, მაგრამ ეს იქნება სულ მაინც გონებრივი დონე და განცდად. კი, ადამიანი გეუბნება განცდაზე. 5-10 წუთი, კარგი უთხარი, კი ბატონო, გაგიგებთ, მაგრამ ჯერ 5-10 წუთი ვიცინოთ ერთად. 5-10 წუთი გაიცინეთ მასთან ერთად და მე უთხარი, დახუჭე თვალები. ეს დახუჭა თვალების იმდენად მას სასიამოვნოდ იქნება ბუნებრივიც იქნება 5-10 წუთის სიცილის შემდეგ, რომ აი ახსნაც აღარ დაგჭირდებათ რა არის მედიტაცია. ამიტომ 5-10 წუთის მანძილზე ახსნა და 5-10 წუთის მანძილზე მხიარული სიცილის თანაგანცდა გაცილებით უფრო ღრმა წვენას მოიტანს მასში. აი ეს ადამიანი როცა გეკითხება მას აინტერესებს განცდა. მას არ უნდა თეორიული ხარი. ხო და რაც შეეხება რეალურს, აი მოვწან ტრენინგზე და გასავლით რეალურ დებინებას. მისამართი სადაც თქვენ ტრენინგი ზუსტად ისე სადაც მადიტა ატარებს 4-5 ოქტომბერს. სად მისამართი. მისამართი? სად არის ჩვენ ტრენინგი? იმით შხოლია ხათუნა მუზაშვილთან. აღმაშენებლის 56-ში არის მიხაილოვის საავადმყოფოს პირდაპირ. My question, when you spoke in Skype, you told me if you remember about Krishnamurti and Osho relationship, and the connection was very good. I didn't understand. Please, Do you think relationship between Krishnamurti and Osho? ერთი შეკითხვაც არის. you can tell this? Okay, no, you. ერთი შეკითხვაც არის, რომ ურთიერთობა, მაინც ახლა ურთიერთობა ოშოსა და კრიშნამურტის შორის რა ურთიერთობა იყო? რა ურთიერთობა ჰქონდათ? Well, Osho always said when two enlightened beings meet, all is left is silence. ოშო ყოველთვის ამბობდა, როცა ორი გასხივოსნებული ადამიანი ერთმანეთს შეხვდება, So I მხოლოდ დუმილი არის ენა, თუ შეიძლება რომ იცოდეს. the question here is about Krishnamurti. Nona is asking. I don't think they ever met each other in person. ისინი არასოდეს შეხვედრიან, ოშო და კრიშნამურტი არასოდეს შეხვედრიან, But they were teasing each other. მაგრამ ერთმანეთს რო იტყვიან უღიტინებდნენ. So at this time, Osho's sannyasins, us, we were wearing bright orange and red clothes and a big mala. და ოშომ როცა მოგცა ზიარება სანიასა ეს იყო ჩაცმულები ვიყავით ფორთოხლის ფერებში და გქონდა მალები ოშოს სურათით. And we were into celebrating. და მთელი აშრამი დღესასწაულზე და ზეიმზე იყო აღებული. Krishnamurti was more, let's say, serious. კრიშნამურტი იყო უფრო სერიოზული. So Osho's disciples, and he said, "Oh, sit in the first row and ask him questions." და ოშო ყოველთვის აგზავნიდა თავის მოწაფეებს მასთან და ეუბნებოდა დასხეთ პირველ რიგში და კითხეთ აუცილებლად შეგიძლია. Because then he really answers intensely. იმიტომ რომ შენ ისტორიად ინტენსიურად გიპასუხებთ. And Krishnamurti always would say, and he was teasing Osho because all of this celebration and dancing and music and poetry that we did, and he said to disciples who couldn't meditate or didn't concentrate, go there. კრიშნამურტი ვისაც არ შეეძლო ეს მყნარად მედიტაციის გაკეთება და მყნარად ჯდომა, მაშინ კრიშნამურტი თავის მოწაფეს იქ აგზავნა, წადით იმასთან, ოშოსთან აგზავნა. იქ წადით, იქ იზეიმეთ. But Osho also spoke with great respect about him. We had a big fountain which was called a Krishnamurti fountain, and later we had a big Krishnamurti garden. He loved him dearly. ოშოს ძალიან უყვარდა კრიშნამურტი
თვითონ აშრამში იყო მაგალითად კრიშნამურთის ჩანჩქერი და კრიშნამურთის ბაღი, ესე არ თქვენ და სხვა გასქიმოსნებულ სახელებს. ალბათონის დადება გერმანიიდან და მაინტერესებს მას მისი პირადი დამოკიდებულება რუდოლფ სტაინერის ფილოსოფიას. She is asking if you have some connection with Steiner philosophy. What you Rudolf think Steiner. about Steiner? გერმანიიდან იყო და we always go shopping in a shop which is totally natural and it's all built upon, the whole philosophy is built upon China, yes, Steiner, yes. Yeah. Otherwise, no, I'm not in any Steiner center. I know about Steiner, I think he is great, but no. Let me translate. ჩვენ ყოველთვის მივდივართ გერმანიაში მაღაზიაში და ყველა პროდუქტებს ძირითადად ყიდულობთ Very სწორედ good. იმ ორგანულ და ბიოლოგიურ მაღაზიაში, რომელიც ფაქტიურად ეფუძნება შტაინერის ფილოსოფიას. Yeah. ეს მარტო ეს ხოლმე ეს დამოკიდებულება მაქვს. ხოლმე ეს დამოკიდებულება აქვს მას. სხვა You do know more? Do you know more about Steiner? Say something. Yeah, I know more about this. Maybe you explain what you think about Steiner, okay? ნუ შტაინერზე, კი ბატონო, შეკითხვაც იყო შტაინერზე, შტაინერს ცოტა მოკლედ გიპასუხებთ, რაც მე ვიცი ოშოსგან. შტაინერი იყო თეოსოფებთან და თეოსოფების ცოტა ისეთი თემაა, რომ ცოტა მეტი უნდა ვიცოდოთ, უკაცრავად თუ იქნებ შევამცირეთ. თეოსოფები ანი ბეზანტი, ლედბიტერი, ესე იგი, მათ ჰქონდა თავისი მისია, რომ უნდა დაბადებულიყო, უნდა ჩამოსულიყო დედამიწაზე ერთ-ერთ სხეულში ბუდა, მაიტრეა, მესია, ასეთი როგორც სიტყვიან და მათი მთელი მოძრაობა, თეოსოფის მოძრაობა, რომ მოენახათ მედიუმი ამისთვის. მოენახათ არსება, ეს მარტო ეს საკმაოდ რთული ისაა, რომ მონახო ადამიანი თითქმის იგივე მდგომარეობაში უნდა იყოს. მედიუმი ჩვეულებრივ ადამიანს ვერ ჩააცებს, ძალიან რთული მოსაძებნია. მათ რამდენიმე ადამიანი ყავდათ, სხვათა შორის მათ შორის იყვნენ კრიშნამურთი და მისი თავისი ძმა, ნიტიანანდო. და ყავდათ გარდა იმისა რამდენიმე ადამიანი, სხვათა შორის ყავდათ დასავლეთით. ერთ-ერთი და საბოლოოდ მოხდა ისე, რომ მათ აერჩიეს კრიშნამურთი. მათ აერჩიეს კრიშნამურთი. და სწორედ ამის ეს იყო ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი, რომ შტაინერი, როგორც ოშოს გამოეყო თეოსოფიას და შექმნა ანთროპოსოფია. მთელი მასთან ერთად გამოეყო მთელი გერმანიის ასოციაცია, იმიტომ რომ თქო ისეთი მშვენიერი ორატორი იყო, რაღაც გადასარევი ორატორი იყო, დარწმუნებით საუბრობდა და მთელი გერმანიის ასოციაციამ თეოსოფიის გამოეყო მასთან ერთად თეოსოფებს და მთელი მან ჩამოყალიბა როგორც მოგახსენეთ ახალი მიმართულება ასოციაცია ანთროპოსოფია, მაგრამ ის არ იყო გასხივოსებული. არჩეული იქნა კრიშნამურთი, რომელიც იყო პიროვნება. თუმცა კრიშნამურთიმ რატო თქვა უარი, ეს კიდე სხვა ცალკე საზოგადოება, რატო თქვა უარი დაუშვათ ის, რომ მიიღო ეს ბუდას განსხეულება, ეს კიდე ცალკე სასაუბროა, მაგრამ აი ეს რაც მე ვიცი ოშოსგან შტაინერის შესახებ. Okay, what is based? Now I think. Okay. ნუ თავარი არსი მოკლედ რო ვთქვათ, სიყვარულისა და მედიტაციის სინთეზი. The connection of Eastern philosophy, meditation, and Western science, therapy. აღმოსავლეთის მედიტაციისა და დასავლეთის მეცნიერების, აი მეცნიერების ესეთი მიღწევები აქვს და and also an awareness that our mind loves to go into misery. You go now in details. And to teach us to be grateful for life and to celebrate it. მადლიერი რო ვიყოთ ამ სიცოცხლის და ვიზეიმოთ. კი ბატონო, ის
დაგვავალოს გადმოგეცით ეს. როდესაც თქვით რომ თუ მოგუნდებიო სიცილის სიტყვის საკუთარ თავშიო. თქვენ სანამ ახახat ეს ვიპოვეთ. საკმაოდ ადვილად. და ხო ვერ გეტყვით რამეს თქვენ გარაშე როგორ ვიპოვოთ ეს სიცილი მოგუნდების თუ მოგუნება. ეხლა შენ ყველა სეკრეტები გინდა გაიგო. მოდი ტრეინინგზე და გაიგო. ერთი სეკრეტი. ყველა წახოთ ადამიანები შეარულად რო იქნება. კი ბატონო. ხო ესე იგი ასე რომ მარტივად რო თქვა ცოტა რთულია, მაგრამ ჩემი აზრით არ არის რთული, უბრალოდ მოდუნდით, ღრმად ისუნთქეთ რამდენჯერმე, მოდუნდით, მას იტყვით. დაიწყეთ სიცილი, ოდესმე ხო ვიღაცად გულიც გიცინიათ, ხო გვიხარხარია და როცა ხარხარებს, ხო გახსოვთ ეს ვიბრაცია სხეულში. ხო გახსოვთ, ბავშვი რო იყავით, ხო გვახსოვს ეს სიხარულის ვიბრაცია, სიხარულის სუნთქვა, რუნჩხვას იწვევს სხეულში, ხო? აი ეს ვიბრაცია ამ გამოიწვიეთ და ამ ვიბრაციას აქვს თავისი უკავშირი. როგორც სიხარული და სიცილი იწვევდა აი ამ სხეულის რეაქციას, გამოიწვიეთ ეს სხეულის რეაქცია და გამოიწვევთ სიცილს. აი როგორც ახლა დავიწყეთ, ხო არ გეცინე, მაგრამ დაიწყეთ. დაიწყეთ. წამომერე ამას იზავს. Maybe we finish with the laughter. Okay, კარგით ახლა, იმიტომ რომ ნამდვილად ვინდა ყველას პატივისცემ დიდი მადლობა ყველა რომ მოგზანდით. და ახლა ჩვენ გვინდა ყველას გიპასუხოთ თუ ვინმეს გაქვთ კიდე დამატებით, მაგრამ ახლა ამას ალბათ ვერ მოახერხებთ. ასე მოკლედ საკმაოდ დიდი თემა, მაგრამ ნამდვილად გვინდა რომ ყველა გასიამოვნებით წახვიდეთ, ან მეტნაკლებად რაც შეიძლება მეტი ადამიანი, ხო და რაც ჩვენ შეგვიძლია ახლა სიამოვნება, კიდე გავიცინეთ ცოტა და ეს